გურამ იმნაძე, EMC-ის მასსაჯულების პროგრამის ხელმძღვანელია, ჩვენი სტუმარი დილამშვიდობის გურა. დილამშვიდობის. ბატონო გურა, და მე თქვა ეთერში, ალბათ საფუძველი ის იყო, რომ ადამიანის უფლებებს ეხება ეს ამბავი და ასე არ არის განყენებულად. ბევრი როგორც მე მივხვდი თქვენი ვრცელი გამოკვლევიდან, რომელიც გამოაქვეყნეთ მონიტორინგის შედეგები ოპერატიულ საქმიანობაზე, როგორც მე მივხვდი, ბევრი რამ ხდება ჩვენს თავს, არა მხოლოდ ჩვენს ირგვლივ, ალბათ ჩვენს თავსაც, რაც ჩვენ შეიძლება ვერასდროს გავიგოთ, ხო? ეს ერთი რამ გავიგე. და მეც თქვენ გვეთყვით დარწმუნებული ვარ. მოგესალმებით, დილამშვიდობის და მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მეც გამოეხმაურები წინა თემას, არასულწმენის შემთხვევას და ძალიან ძიმე შემთხვევა არის ნამდვილად და იმეც ვიქონიებ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ეს მოზარდი გამოჯამრთელდება და გამოვა ძიმე ძიმე კომატოზური მდგომარეობიდან, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევამ კიდევ ერთხელ გვახსენებს ეს სამწუხარო შემთხვევა ჩვენი უწყებები სახელმწიფო ინსტიტუტების მდგომარეობას თუ და რამდენად ძიმე არის იგივე სკოლაში და შემდეგ უკვე სამართლმსაო სისტემაში ეს მდგომარეობა. ჩვენ ცხადია გამოძიების დეტალები არ ვიცით სრულყოფილად, მაგრამ მინიმუმ უკვე ეს დაკვირვება გარეგნული ზედაპირული უკვე ნათელს ყოფს, რომ თუნდაც ასეთი ძიმე შემთხვევის პრევენცია ვერ მოხდა მაშინ, როცა სკოლასაც სამართლმსაო უწყებასაც შეეძლო წინასწარ რაღაც დასკვნების გაკეთება. რაც შეეხება უშუალოდ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობას, ნამდვილად პირველი ესეთი დაკვირვება, რაც თქვენ გააკეთეთ და რაც ნამდვილად სწორი არის, ეგ არის რომ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის ფარგლებში ძალიან ბევრი რამ კეთდება ისე, რასაც ჩვენ მოქალაქეები ვერ ამჩნევთ, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ შეიძლება რაღაც ფორმით გვიწევდეს ოპერატიულ სამძებრო საქმიანობასთან შეხება, უფრო სწორედ ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენი უფლებები სხვადასხვა ფორმით იზღუდებოდეს. ყველაზე ერთ რამეს გეტყვით, საუბრის დასაწყისში სულ რაღაც 13 წუთი გვაქვს. ეს ძალიან ვრცელი კვლევაა, ვიცი, და სვენელს შეუძლია და მაყურებელს ნახოს დაწრულებით EMC-ის საიტზე. უბრალოდ რომ ძირითადი ამბები ვუთხრათ ხო? კი, პირველი საკითხი რაც არის, თვითონ კანონმდებლობა არის ძალიან ბუნდოვანი და ხშირ შემთხვევაში სწორედ კანონმდებლობა იძლევა არასწორი და ადამიანის უფლებებისთვის საფრთხის შემცველი პრაქტიკების არსებობას ქვეყანაში. მაგალითად, ძალიან კონკრეტული მაგალითი რომ მოვიყვანოთ, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი გვეუბნება, რომ როდესაც დანაშაულის თაობაზე ინფორმაცია არსებობს, შემდგომი ყველა ღონისძიება უნდა განხორციელდეს სწორედ საპროცესო კოდექსის ფარგლებში და საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული სტანდარტებით. ეს სტანდარტები გულისხმობს იმას, რომ გამომძიებლის თუ პროკურორის ნებისმიერი მოქმედება უნდა ექვემდებარებოდეს რაღაც ფორმის კონტროლს. ეს არის ყველაზე ძლიერად საპროკურორო კონტროლი, როდესაც გამომძიებელი ახორციელებს მოქმედებას, იქნება ეს რაღაც ჩხრეკა, ამოღება თუ და ასე შემდეგ, და არის ცხადია სასამართლო კონტროლი და სასამართლო კონტროლი ესაჭიროება ყველა ისეთ ღონისძიებას, რაც იწვევს ადამიანის პირად ცხოვრებაში ჩარევას. ეს არის ძალიან ზოგადი, მაგრამ ამავდროულად კონკრეტული სტანდარტი იმ ხრივ, რომ ყველა ღონისძიებაზე უნდა ვრცელდებოდეს ეს. ახლა ოპერატიულ სამამაში შეგეპარეთ ეჭვი. კი არ გვეპარება ეჭვი, პრინციპში ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ კანონი და ეს საქმიანობა ზოგადად პირდაპირ უგულებელ ყოფს ამ წესს. და მაგალითად პირდაპირ ერთ-ერთი საფუძველი ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების ჩატარებისთვის არის ის, რომ თუკი ვთქვათ არსებობს დანაშაულის თაობაზე ინფორმაცია, მაგრამ საკმარისი ცნობები არ არსებობს, რომ საქმე წარიმართოს, რომ დაიწყოს გამოძიება. ანუ პირდაპირ ეწინააღმდეგება უკვე საპროცესო კოდექსით განსაზღვრულ ჩანაწერებს და საბოლოო ჯამში ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის ღონის კანონი შეიცავს ძალიან ბევრ ღონისძიებას, იქნება ეს ფარული დაკვირვება, მიყურადება და ასე შემდეგ. კი, დაკვირვება, იდენტიფიკაცია. და საბოლოო ჯამში ამ ღონისძიების ფარგლებში, როდესაც ვთქვათ გამომძიებელი ატარებს ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის გათვალისწინებულ ღონისძიებებს, ხო? მასზე არ ვრცელდება არც საპროკურორო კონტროლი და არც სასამართლო კონტროლი. და გამოდის რომ შეიძლება ფორმალურად მას კონდეს გამოძიების დაწყების ვალდებულება, მაგრამ ძალიან მარტივად იტყვის, რომ აი მე მაინც ჯერ ოპერატიულ სამძებროთი მჭირდება რაღაცების გადამოწმება და ძალიან ბევრ ინფორმაციას, რაც გამოძიებისთვის შეიძლება იყოს საჭირო, სწორედ ამ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის ფარგლებში მოიპოვებს. ეხლა აქ პრობლემა უბრალოდ ის არის, რომ ამ ღონისძიებებით ხშირ შემთხვევაში ეს ღონისძიებები უკავშირდება პირდაპირ ადამიანის პირად ცხოვრებას, მის პირად ცხოვრების ხელშეუხებლობას, თავისუფლების უფლებას მათ შორის და ამ ყველაფერმა შეიძლება ძალიან ინტენსიურად შეზღუდოს ეს ჩამოთვლილი უფლებები და ამაზე საბოლოო ჯამში კონტროლი არ არსებობს, არც მოქალაქეს შეიძლება ხშირ შემთხვევაში არც კონდეს ინფორმაცია ამის თაობაზე. ცხადია, არასდროს, არც მოგვიანებით. მაგალითად, აი კიდე კარგია ეს, რომ ამაზე რომ გამოხილეთ ყურადღება, თუ კი ვთქვათ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში
არის ასეთი ღონისძიებები, ფარული საგამოძიებო ღონისძიებები, ეს არის ფარული აუდიო მიყურადება, სატელეფონო საუბრის ფარული მოსმენა და ასე შემდეგ. ეს ღონისძიებები ცხადია, ამ ღონისძიებების თემა არსი ის არის, რომ ისინი ფარულად ხორციელდება და როცა ამ მათი განხორციელების პერიოდში მოქალაქემ შეიძლება არც იცოდეს ამ ღონისძიების ჩატარების შესახებ, ის რომ მისი სატელეფონო საუბარი ისმინება, მაგრამ როდესაც მორჩება ეს ყველაფერი და უკვე აღარ არსებობს გამოძიების ინტერესი, სამართლებრივ უწყებას აქვს ვალდებულება, რომ მოქალაქეს ეს ყველაფერი განუმარტოს, რომ აი თქვენ ამ და ამ დროს ისმინებოდა თქვენი ტელეფონი ან რაღაც ასე. თუ შეიძლება მსმენელს და მაყურებელს გკითხავ, თუ ქონიათ ასეთი შემთხვევა, რომ აი სამართალდამცავებისგან შეგიტყვიათ, რომ თქვენი ტელეფონი ისმინებოდა რაღაც კონკრეტული მიზნით და ასე შემდეგ პოსტფაქტუმ. თუ ქონიათ ასეთი შემთხვევა, ან თქვენი ახლობლისგან გაგიგიათ. დიდი მადლობა, თუ შეგეძლებათ შეგვეხმიანეთ. 2988327-ია ტელეფონის ნომერი. იმდენი ხალხი გვისმენს პოტენციურად, ვიცი, ვიღაცას მაინც უნდა სოდნო და 2988327 ბოდიში გისმენ. ხო, და აი ეს ოპერატორ სამძებრო საქმეებში შეხებ კანონი შეიძლება ფარ სატელეფონო საუბრის მიყურადებას, როგორც ასე კონკრეტულ ღონისძიებას არ ითვალისწინებს, მაგრამ ძალიან ბევრ სხვა ღონისძიებას, რომლის ფარგლებში ადამიანის უფლება იზღუდება, ამაზე არ აქვს ვალდებულება შესაბამის უწყებას, რომ თუნდაც მოგვიანებით აცნობოს მოქალაქეს. რაც ცხადია, კიდევ უფრო ართულებს საბოლოო ჯამში კონტროლს და მთლიანად დაბურულს, დახურულს ხდის ამ ღონისძიებას. ა კიდე ერთი ძალიან ესეთი მსხვილი პრობლემა, რაც აუცილებლად ამინდოდა, რაზეც აი მაგალითად ისიც ბოდიში გიხდით, კი ცოტად რო გვაქვს, მაგრამ აი ახლახან აღარ ვიტყვი ვინ, მაგრამ ნუ ყველა მიცის, როცა ჩიოდა ცნობილი პირი ტელევიზიის ხელმძღვანელი, რომ მის ოჯახის წევრებს უთვალთვალებდნენ, თქვათ, მათ გადაადგილებას. მას რომ ეს არ შეემჩნია ან მის ოჯახის წევრებს და ბევრისგან მოგვისმენია ეს. მას არც ეტყოდნენ ამის შესახებ, ხო? ხო, ეგეც პირობში ის არის დასადგენი, რომელი რა რეჟიმით ხორციელდებოდა ეს ყველაფერი. თუ საპროცესო კოდექსით ხორციელდებოდა ეს ყველაფერი, შემდეგ თქვა ერთი წლის შემდეგ შეიძლება ამ ადამიანს მის ოჯახის წევრებს განუმარტონ, რომ აი თქვენი ესა და ეს თქვენ მიმართ ხორციელდებოდა ესა და ეს ღონისძიება. მაგრამ ძალიან დიდი შანსია, რომ შეიძლება ოპერატიულ სამძებრო საქმეებში შესახებ ხდებოდეს ეს ყველაფერი თვალთვალი, ესეთი ღონისძიება არის და ამ თვალთვალის ფარგლებში ნებისმიერი ფორმით შეიძლება ადამიანზე დაკويرება, თუნდაც მისი სატრანსპორტო საშუალების გრაფიკის მიმდევნება და ასე შემდეგ. ამიტომაც ამაზე საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ცხადია ოპერატიულ სამძებრო ღონისძიების ფარგლებში თუ ხდება, ეს ყველაფერი არის დახურული. კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის კონფიდენტი ეგრეთ წოდებული, ანუ ინფორმატემპი, რაც ოპერატიულ სამძებრო საქმეებში ძალიან ესეთი მსხვილი და მნიშვნელოვანი ელემენტი არის. აი ჩვენ ხშირად გამოძიებაში გვაქვს ხოლმე ესეთი შაბლონური ტექსტი გამოძიებლების გარო, გვქონდა ოპერატიული ინფორმაცია. და ზუსტად ეს ოპერატიული ინფორმაციის ავტორი არის ზუსტად ეს ინფორმანტები, რომლების არსებობაც კი შეიძლება ვერ შემოწოდეს, რომ რეალურად არსებობდა ეს ინფორმატი, არათუ მის მიერ მოწოდებული ინფორმაცია. ამაზე არც არათუ თქვა გარე საპროკურორო კონტროლი არ არსებობს, რომ ეს ინფორმატი ვინ არის, რა ფუნქციას ასრულებს, რამდენად ნებაყოფლობით იყო ჩართული თუნდაც საქმიანობაში, ხო, იმიტომ რომ შეიძლება გამოძიებელმა ვიღაცას აიძულოს, რომ ითანამშრომლოს, ხო? ამაზე თვითონ შიგნით უწყების შიგნითაც კი, მაგალითად საგამოძიებო ამ შემთხვევაში შიგნას აქვს სამინისტრო, რომ ავიღოთ სამინისტროს შიგნითაც კი სამინისტროს მაღალ ხელმძღვანელობას ხშირ შემთხვევაში არ მიუწვდება ხელი ამ კონფიდენტებზე. ხშირად თვითონ თანამშრომლის დონეზე ვერჩება ამ ადამიანების სახელები, გვარები და მათი თანამშრომლობის ფორმები, რამდენად ნებაყოფლობით იყო და ასე შემდეგ. ნუ რო აღარაფერი ვთქვათ იმაზე, ეს ადამიანები რამდენად ობიექტურები არიან, ვთქვათ, შესაძლო დამნაშავის მორთვის მიმართაც ისინი ისევე ინფორმაციას. რაც არის უკანონო? ამ ყველაფერს ისწლება სამწუხაროდ კანონი დღეს. უბრალოდ ვიკითხავ. ამ ყველაფერს საშუალება სამწუხაროდ თვითონ კანონმდებლობა იძლევა, ამიტომაც კვლევის მთავარი რეკომენდაციები იყო ის, რომ საბოლოო ჯამში ადრე თუ გვიან ეს კანონი არის მთლიანად გასაუქმებელი და თუ კი ამ კანონში რაღაცა ისეთი ინსტრუმენტები არსებობს, რაც მნიშვნელოვანია გამოძიებისთვის, ის უნდა გადავიდეს საპროცესო კოდექსში. მაგალითად, საკონტროლო შესყიდვა, როგორც ასეთი საკონტროლო ან კონტროლერობადი მიწოდება, ეს ნიშნავს იმას, როცა ვთქვათ, პოლიციას აქვს ინფორმაცია, რომ ხდება ნარკოტიკის უკანონო ვაჭრობა და უბრალოდ უნდა რომ მთლიანი ეს ორგანიზებული ჯგუფი გამოააშკარაოს, ამ დროს პირველივე ქვედა დონეზევე შეიძლება არ მოხდეს ადამიანის გამოვლენა, უბრალოდ მას მიყვეს, რომ მთლიანი ორგანიზებული გუფის სრული იერარქია გამოავლინოს საგამოძიება უწყებამ. ამას ქვია საკონტროლო შესყიდვა, რაც ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის გამოძიების, მაგრამ არაფერი პრობლემა არ არის, რომ ეს ღონისძიება გადავიდეს საპროცესო კოდექსში და მისი განხორციელების დროს იყოს ამ ღონისძიებაზე საპროკურორო კონტროლის და სასამართლო კონტროლის, რომ ჩვენ მოქალაქეებს და ამით უმეტეს საქმეში უშუალოდ შემხებლობაში ყოფ ადამიანებს ქონდეთ შესაძლებლობა ამ ღონისძიების კანონიერება და საფუძვლიანობა აკონტროლონ და ასაბუთ.
4 წუთი გადაგვჭა 4 5 წუთი უბრალოდ რამინა კითხოთ თქვენი გაღნიშნავთ რომ გამოკვლევაში ანუ გაქვთ სხვადასხვა ნაწილი იკვლევდით კანონმდებლობას და იკვლევდით პრაქტიკას ასევე შენ თუ სწორად დავინახე ესე იგი შენიშნავთ რომ გარკვეული ტიპის რაღაცა შიდა წესების შესახებ ინფორმაცია არ მოგაწოდეს უწყებებმა სასამართლოსთვის მიმართვა დაგჭირდათ რა მოიპოვეთ შემდეგ შედეგად და ასევე იყო რომ ერთად ვიტყვი ყველაფერს და მე მოგისმენთ რომ იმის საშუალება კი მოგეცათ რომ გასაუბრებოდით პრაქტიკის შესახებ თავად თანამშრომლებს უწყებების, ხო? კი, კი, კი. ხო, ბოლოდან დავიწყებ ამ კითხვაზე პასუხს. კი, ნამდვილად ჩვენ პროკურატურის შენ გასაქვთ სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურებს ჰქონდა თანამშრომლობის შესაძლებლობა და რამდენიმე მათ თანამშრომელს, უშუალოდ გამოძიებელს ჩამოართვით ინტერვიუ, უბრალოდ ამისთვის ჩვენ გვაინტერესებდა ამ ადამიანების შეხედულებები, უშუალოდ შეხედულებები თვითონ როგორ იყენებენ ამ ღონისძიებებს, რამდენად დიდ როლს ასრულებს ოპერატორ სამძიებრო საქმიანობა მათ პროფესიულ საქმიანობაში. ცხადია, ეს ადამიანები ჩვენ ვერ გვესაუბრებოდნენ მათი საქმიანობის იმ ნაწილზე, რაც გასაიდუმლოებულია და ძალიან საწუხაროდ ძალიან დიდი ნაწილი სწორედ გასაიდუმლოებული არის. გასაიდუმლოებულია კანონით თუ გასაიდუმლოებულია აი საიდუმლოა და არ გეტყვი. არა, არა, გასაიდუმლოებული არის კანონით მათ შორის. აღარ კანონით ჩვენ გვაქვს ზოგადი სტანდარტი, რა ტიპის ინფორმაციები უნდა იყოს საიდუმლო. შემდეგ უკვე მაგალითად ოპერატორ სამძიებრო საქმიანობის კანონი, იქიდან გამომდინარე ეს არის კანონი და ყველაფერს დეტალიზებულად ვერ გაწერს. შემდეგ უკვე ჯერი მოდის, რომ რაღაცა საკითხები გაიწეროს, ვთქვათ, მინისტრის ბრძანებით. და ეს მინისტრი შემდეგ უკვე იღებს გადაწყვეტილებას, რომ თვითონ გაასაიდუმლოს რაღაცა აქტი. რაც უკვე არის პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება შემთხვევაში ისეთი რაღაცები არის გასაიდუმლოებული, რისი გასაიდუმლოების და დახურვის საჭიროებაც საერთოდ არ არსებობს. მაგალითად, იგივე რამდენი კონფიდენტი არსებობს ამ ქვეყანაში საერთოდ, ხო? ესეთი შრალი რაოდენობა არაფერს არ უშავებს ამ უწყებას, რომ ჩვენ კონფიდენტი რაღაც მუდმივი არის სტატუსი ადამიანი? მუდმივი შეიძლება არ იყოს, ცხადია, მაგრამ როგორც წესი წელს რამდენი არსებობს? ხო, ესეთი რაღაც ტენდენცია შეიძლება იყოს რა, რომ წელს რამდენი ადამიანი არსებობს. ან თუნდაც ვთქვათ, რა მექანიზმით ხდება ოპერატიული ინფორმაციის თავობაზე მოპოვებული ინფორმაციის გადამოწმება. აი ზოგადი წესი რომ იყოს ღია, რომ ვთქვათ, გამომძიებელი იღებს ოპერატიული ინფორმაციას მის კონფიდენტისგან თუ ვიღაცა სხვა ადამიანისგან რაღაცის თავობაზე, შემდეგ პროცედურულად როგორ ხდება ამისი დეტალიზებული შემოწმება. ასეთი წესებიც კი არის გასაიდუმლოებული, არა თუ ის რომ კონფიდენტზე ვის მიუწვდება ხელი კონფიდენტის ინფორმაციაზე, ან თვითონ კონფიდენტების ვინაობაზე. ცხადია, ეს ინტერესი არსებობს, რომ ეს ინფორმაცია იყოს გასაიდუმლოებული, მაგრამ მინიმუმ რაღაც კონტროლის მექანიზმი უნდა არსებობს. რაოდენობას რას გააფუჭებს რაოდენობის ცოდნა. ერთი კითხვა მაქვს, ერთი რომ ვერ მიიღეთ რაღაც ტიპის ესეთი მარეგულირებელი თუ რაღაც დოკუმენტები, მაგრამ შიდა დოკუმენტები, მაგრამ რომ არსებობს ეს იცი დანამდვილებით? ხო, ნუ ჩვენ ეგეც ჩვენი მოლოდინი და ვარაუდი არის, რომ რაღაცა წესები, რაც კანონით არის გაწერილი, უნდა არსებობდეს. სხვა შემთხვევაში კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ვიქნებით, იმიტომ რომ თუ კი რაღაც თუნდაც დახურული წესი არ არსებობს, გამოდის რომ ეს ინდივიდუალური თანამშრომლების ნებაზე არის, თუ რა პრინციპ, რა პროცედურებით, რა მექანიზმებით საქმიანობენ. ეს კიდევ უფრო მძიმეს ხდის ვითარებას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რაღაც არაერთგვაროვან პრაქტიკას ვიღებთ, რა დროსაც კიდევ უფრო რთული არის თქვათ, რომ აი აქ იყო დარღვა, აქ არ იყო დარღვა. თუ კი საიდუმლო წესი არსებობს, ის მაინც ვიცით, რომ ამ საიდუმლო წესს უნდა შეესაბამებოდეს ყველა თანამშრომელი საქმიანობა. რა არის ახლა თქვა გავეცნობით, გავეცანი, ვინმე დაინტერესდება ალბათ კიდევ ამ გადაცემის შემდეგ და ნახავს ამ გამოკვლევას, რა შეიძლება ამის შედეგი იყოს? თქვენ თავად უბრუნდებით ისევ ამ ორგანოებს, კომუნიკაციას გულისხმობთ? ხომ მეკითხეთ მანამდე, რომ აი თუ შეიძლება გავესაუბრებით თქვენს თანამშრომლებს? კი, ეს პირველში უნდა ითქვას, რომ ეს არ არის კონკრეტული ორგანოს პრობლემა. უფრო მეტად ეს არის სტრუქტურული და სისტემური პრობლემა და პრინციპში გამომდინარეობს ეს კანონის პრობლემიდან. თქვენად კანონი არის სისტემურად შესაძლებელი და ჩვენ ცხადია ვაპირებთ ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელებას. ერთი რომ ნუ თლიანად ამ კანონის გაუქმება დღეს ხვალვე რომ მოვითხოვოთ, ეს წარმოუდგენელი რამ იქნება, იმიტომ რომ ძალიან დიდი, აი ძალიან ხევარი წუთი, ხო? კი, ფაქტორ დამოკიდებულები არიან ამ კანონზე სამართლდამცავი უწყები. ამიტომ რაღაცა ეტაპობრივი სვლა არის საჭირო საბოლოოდ ამ კანონის გაუქმებამდე. ჩვენ გვაქვს ეს თლიანად გარდამავალი რეფორმები სამძებრო საქმიანობის შესახებ, გულისხმობთ კანონს. დიდი ბოდიში, აქ უნდა შევწყვიტოთ საუბარი გურამ იმნაძე იყო ჩვენი სტუმარი, EMC-ის მართსაჯულების პროგრამის ხელმძღვანელი. ვლაპარაკობდით გამოკვლევაზე, სერიოზულ გამოკვლევაზე, რომელიც ამ ორგანიზაციამ განახორციელა და შეეხება სამართალდამცავი ორგანოების ოპერატიულ საქმიანობას. ძალიან ბევრი ნიუანსი, მხარე და დეტალი აქვს ამ ამბავს, ვრცელი გამოკვლევა და შეგიძლიათ ნახოთ საჯაროა, ეს კი საჯაროა ნამდვილად, EMC-ის საიტზე. დიდი მადლობა გურამ იმნაძეს, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს. რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენდით. მე გემშვიდობებით, ხვალამდე.